ესე იგი 5-ია, მაგრამ არ თბება რა. გამარჯობა დილამშვიდობის. აი ესე რომ ყინავს ხოლმე, გამათბობელი ვერ აქაჩავს. და სულ ფეჩიდან უნდა იჯდე. ყოველ შემთხვევაში გუშინ მე ამაზე მეცინება გუშინ ვერ რა, რადგან დიდი ზომით ზედაო. გოგო, კარგია ეს რა. თავისუფლად ხარ რა. არა, აშკარა ჩემი ზომა არ არის, ეხლა კიდე კაია, მთელ არა ვარ, მაგრამ მაინც. გუშინ ესე იგი იქიდან რომ მოვედი და ვიდეო რო დავდე, იცით რა მომივიდა? აი, როგორ არის დამუხტული ეს მეცვა და გავითიშე. სრული მაქვს სიტყვის მნიშვნელობით. ხან ამ სკამიდან ამ სკამზე ვიჯექი, მერე ამაზე, მერე იმაზე, ხან აქ მეძინა, ხან აქ მეძინა. არაფერი მე არ გამიკეთებია საერთოდ. და ისე მძულს ხოლმე ეგეთი დღეები. ისე მძულს ხოლმე, რომ საღამო ხანი რო უნდა დამეძინა და მივხვდი, რომ სადღაც 7 საათი უბრალოდ ვიჯექი. და აი არაფერი რო არ გაგიკეთებია, აი საერთოდ ერთი გარდა იმისა, რომ საჭმელი და რაც მე მგონი ჭურჭელი საღამოს საერთოდ არ მირეცხი. რას დავრეცხავდი ახლა ისეც არ. აი საერთოდ არაფერი არაპროდუქტიული რო იყავი, არანაირად რო არაფერი არ გატოკებულა. ამაზე ვიყავი მე გუშინ. ხო და აი უბრალოდ ისე მძულს ხოლმე ეგ დღეები, მაგრამ იმ მომენტში თავს ზევით ძალა არ არის ხოლმე, რომ რამე ისა ვქნა რა. რამე გავაკეთო. ეხლა ამას იმიტომ ვიწევ, რომ მივდივარ ქათმებთან. ეცა, ერთი, ორი და ჰოპას. დილას უკვე ვიყავი გასული. მაგრამ ლაშას არ დავუთოვე და ამოვბრუნდი. ემ წუთას მზე იყო, ვაიმე იცი რა მაგარი მზე იყო ხალხო. სად წახვედი შვილო, მაშინაც გამოვედი გარეთ, ეხლავე გავიხდი და უკან შევალ. ვაიმე. ეს ამდენი პლასმასის ფეხსაცმელი რა თქვილაგია, ვერ ავხვდები. სახლში არც მე ვარ, არც იოანე. ვაიმე. სამაგიეროდ ეს ბავშვები არიან ჩემთან. ვაიმე ეს ბავში, ერთი ჩემი ბავში, გოგო გამოდი აქეთ და მეორე ჩემი ბავში. ერთი გოგო და მეორე გოგო, ერთი ლამაზი და მეორე ლამაზი. ვაიმე. წახდი. ოთხშაბათის შემდეგ აი ესე მილაგია ესე. ესენია სამსახურის ტანსაცმელი და ფიზიკურად ოთხშაბათის მერე წყალი არ მოსულა. ხუთშაბათს მოვიდა და დავრეცხე ჭურჭელი რაღაცა გავაცილე ეს ბავშვების იმაში და მოვტრიალდი და აღარ იყო. ეხა გინდა არ გინდა, ეს ნახე როგორ ნაზად მიდის. განა გაიწევა, გაიწევა, რო გაწევო კურტუმი. ეხა უბრალოდ უნდა გავრეცხო, სხვა გზა არ არის. უნდა ჩავასხო ბაკში წყალი, აბა რა უყო. ჰაუ. არ მესმის, თუ ხმას არ ამოიღებ, საერთოდ ვერ გავიგებ. ჩასასხმელი ნამცხვარი გააკეთე რამე. ის ტახტზე დაიბანე, რო არ გაიწუწო, გაიგე? გარეთ გაყინულია. მაგრამ სანამ ხელპირს დავიბანთ, მანამდე აი ეს მქონდა აღებული. ეს მქონდა აღებული, ვაიმე, იცი რა ხელა ლაფატკაა. და აი ესე თოვლი გადაუხვეტე იმ პატარა ქათამს, რომ მეორე კვერცხიც დადო იმ პაწაწინამ. აი ესე უხვეტავ, რომ ისა. ის პატარა რომ მოძრაობს, მუცელი ედება ძირს და სველდება. ხო და თან ამას ქექავენ მერე. აი ესე ცოტას და მერე რა ვიცი, წესით, იცი რა მაგარი მზე იყო ხალხო. აი ფისოებს ისა ვიდეო გადაუღე და განახეთ როგორი მზე იყო 9 თვალა და სად წავიდა? აი მზე რო იყო ხასიათზე მოვედი და ერთად წავალ და დავწვევი. ვაიმე დილას რამ გამიხეთქა გული ეხა გეტყვით. მეძინა? შენ ხო არ გაგარტყი? და სიზმარში ჩამესმა ხმამაღლა ბავშვის ყვირილი, რომ მოდია აქ. აი მე ვიფიქრე ნინოა მეთქი, თან ვფიქრობ, რომ არ არის ნინო. წამოვყავი თავი. გადავიხედე ფანჯრიდან და აი ეგ დადიან ბავშვები. ჩვენ ეზოში დადიან ერთი ბიჭი, ერთი გოგო, პატარები, ნინოს ასაკისები, ანუ გოგო უფრო პატარა. და პატარა ძაღლი. და ტუპიშთან მიდის ეს ძაღლი და ესენი კივიან, გამოდი, მოდი, წამოდი და რაღაც. გამოვედი ჯერა ვფიქრობ, ნამდვილად ხო ჩემ სახლში მძინავ. ვინმე სახვარავა შესული და გამოვედი გარეთ, ეგევე პიჟამოებით ლაშას ვეუბნები, ხო მშვიდობაა რა არის? კვდებოდა სიცილით. ბავშვები არიან მე ქვემოთ, ჩვენი უბნის ოდნავ ქვემოთ ცხოვრობენ. პატარა ძაღლი გამოექცათო და მაგას დასდევენ რომ სახლში წაიყვანონო და ეგ არ მიდიოდა და მოდი აქო რო კიოდნენ. მე მეთქი ხა ჩავიცმევ და ხო, ჩავიცმევ მეთქი და ჩავალ და დავუჭერ, აი ჩვენი კატების ტოლა ძაღლი იყო. დავუჭერ და გავატან მეთქი რა და სანამ ჩავიცვი და რა გამოვი ლაშამ ცოცხი ავიღეო და გავუბრაზდიო ამ ძაღლსაო და ისეთი გავარდაო, ისეთიო რომ გაყვნენ ეს ბავშვებიც უკანო. აი მე როგორ აცივდა? არა მანამ წადი გამაიცვალე. სამსახურში ვიცით ხოლმე ამისი თქვა, რომ გვეზარება რაღაცა საქმის დაწყება, რომ გამოვიცვალ თუ გამოვიცვლი და სახლში წავალ. მიდი ერთმანეთს ვეუბნებით ხოლმე, მიდი გამაიცვალე. მოვედი ბავშვებო, აი მე. მე ვეღარ შევეტი ეხლა ბატონო. აქაც ყველაფერი გვილაკია. ეხლა ჩემი ბავჩები უნდა ამოვიყვანო აქედან. აბა, კაკალზე დაგსხით და არ გადაცვიმდეთ. მართალია, არა გაქვთ ჩემსავით ხალისი გარეთ გასვლის, მაგრამ გათენდა. არც მე მინდოდა, მაგრამ მისმენს. არც მე, ვაიმე პატაჭინა, კეცები დაუდი ამბავს კიდე, კაი. აიმე, შენმა ცოლმა ბავშვ გააჩინა? ვაიმე, ვაიმე. უკაცრავ, შენ ერთი წუთი დამელოდეთ აქ. იმიტომ რომ აიმე, გადამიგდო ტელეფონი ხალხო. ორი წუთი, ეს კვერცხი არ გადმოვარდეს. სად წახველი, ქალო? მოდი შენა. მოდი პატ. მოდი ჩემო პატაჭინა გოგო. აიმე ბა. როგორ ბავშვები გააჩინე? ქალო, როგორ გააჩინე კი არა, როგორ დადე ეგ კვერცხი, ჰა? ხო კარგადა ხარ? წამოდი. ეგ ერთი წვილი. ვირო. აი კვერცხს ფეხი არ დაადგა ხორმე, არ გატეხო, გაიგე? გაიგე? ესე ნახეთ რა წაყვანილია რა არის რა. რა წაყვანილია. მოვედი, მეოთხე. ჩემო პრინცესა, შენ როდის უნდა დადო კეცები? ჰა? გოგო. ბებე, მოიცა, მოიცა. რა წაყვანელი ხარ, ჩემო ლამაზო? როგორც მე. აჰა, წაიყვან. ნინო, ნახე. აი მე გავუშვა. მოკლაქათა. ფრთებში არ ვეჭირე და აქ. მოიცა. მოიცა. ოიმე, აქ დაუდიო კიდე? ხო, შვილო, აი ეგ მივიდა, დადო და წავიდა. აქ დაუდიო. ეს უფრო პატარა არის. ეს კვერცხი უნდა ავაცალე. ხო არ გატეხა? კვერცხი ამაზე პატარა მეგონა რა არის. აი ეს. ერთი ნეწოა. ვინც დადო ისიც ერთი ნეწოა, მაგრამ მაინც. ეს ერთ სალს მოვხარშავ ეხლა. ხო და ისა. გიას უნდა წავუღო. ეს ნახე, ეს. ესა ნახე, ეს ქალბატონი. ისა, წაიღე რა კუხნაში დადე. ოღონდ ისა მაცივარში არ შედო, გასარეცხია. ისე დადე, რომ არ გადმოტყაპანდეს. ვაიმე, ეხლა სადმე თოვლი უნდა ვიპოვო და სახეზე შევიზილო. აქ გარეთ ახარ? წყალი გაქვთ? გაქვთ. ეს ლაშა უშვებს ხოლმე ამათ. უკაცრავად. ეს ხორბალია თუ ქერი? გუშინ რომ მოიტანა, ქერი, ქერი. ღლის ხოლმე რა ეს პროცესი, ოღონდ მართლა. თან მზე რო არ არის.. რას აკეთებ, ქალო? თამაშობ? თამაშობ? ამათ უფრო უხარია თოვლი ვიდრე. ნინო! წყალს მოიტან? ოღონდ რა ვიცი, აი რა? ლოლო? ლოლოები ბავშვობაში ვისკი ჭამიათ. აღარ მინდა. მართლა სახლში მინდა. აღარ მინდა. სახლში მინდა, ნეტე კატები მაგ ვერ არიან. რა უხარიათ ხალხნო. ჩააყენე კარგად. ცხელ წყალს მოუშვა. ვაიმე. რა არის ნინო ესა? ესა. თოვლს უნდა დავიბანო პირი. კაია ხოლმე. მართლა კაია. ნახეთ. ყველაფერი გაყიდულ. კაი ნინო ეყოფათ. ვერ გაიგებს ის იმხელა კივილში. ნინო! მომეცი! სად დადგია ეს სუფთა ის რაში ჩადგი? ბოლო ჯერ მე არა დავდე ხელა ღმერთს. კარები მოხურე და ისე მოუშვი. ძალიან ღრიალებს და თან ისა ეგეც არ გაიყიდებს. დახურე კარები შუქია ერთი. აჰა ბავშვებო, ცხელი წყალი მოგიტანეთ. აბა გაიწიეთ. აი ამაში. აი მე ვაიმე რა კარგი. ხო? თბილი წყალი დალია. ეხა ეგ პროცესი უნდა ვქნა ძაღლებთანაც და თქვენ ცოტა ხანი დაგაპაუზებთ. იმიტომ რომ მე მესიკვდილება ეგ პროცესი. ორი ხელით უნდა რომ ბევრი ხშირი ესა სწრაფად გავაკეთო. მე მგონი ტელეფონს ტვინი გაეყინა, ოღონდ მართლა გარეთ მედგა ამდენი ხანი. და რაღაცა კადრებში ვაიმე მართლა ჭედავს. ნეტა მე ამას გაეყინა ტვინი თუ მე. ანუ კადრები ხო არ ვარგა ეხლა ხალხნო. ჰეი, ჰეი. ტელეფონ, იცი რა მაგრა გაყინა გარეთ? თოვლი წამოვიდა ისე. ორთქლიდან ხელებზე ამ. აი მე ტელეფონს ორთქლი ազდის. რას? უეჭველ ტელეფონი გაიყინა. დაახლოებით 40 წუთია, რაც აი ტექნიკა რატო ფუჭდება ციცივეზე? რატო დავტოვე გარეთ? დავრეცხე ჭურჭელი, შევყარე საერცხში ჩემი ისინი და მოკლედ სანამ ვაჭამე ვასვი ყველაფერს, სულ ყველა ცხოველს ფრინველს, სადღაც ერთი 40 წუთია დაბლა ვმოძრაობ. ფეხის თითებიდან ცოტა ზემოთ ვეღარ ავგრძნობ ფეხის თითებს და მაგას. მე რო ყავას ვსვავდი ლურჯი კოპლებიანი ჭიქით. ეგ ჭიქა არის დაახლოებით რო არ შემცხვეს 1.7-8 წლისა. ეგ ერთი ცალი. გუშინ გავკეხე. ჩემი მამამთილის მოტანილი იყო და მართლა ძალიან მიყვარდა, იმიტომ რომ ზედვე ვადუღებდი ხოლმე ყავას, ბევრჯერ მინახებიათ. ეხლა ამაში ჩავასხი და ამათ შეიძლება ამითაც ადუღდეს, მაგრამ ეს ძალიან მეთხელება და რა ვიცი. იყოს ამით დავდგამ. აქ მეზალე. საჭმელი გავაცხელე, ნინო უკვე ფეხზეა, ეხლა ნინოს დაუსხამ საჭმელს და წავღებ მაღლა. ბევრს არ დაუსხამთ. აი, ხორციანი კერძია დღეს ბოლო დღეა ხორციელი ხდება. აუ გაზია გასახეხი და ისა. ვერ ავხედავ. ვერ ავხედავ საერთოდ. მე. იოანეს ველაპარაკე დილას და ეხლა გავდივართო სასეირნოდო. შევჭამთ და წამოვართ. რაღაცნაირად დავბრდღვენი, მოდი ამას ჩავუყრი რა. ვინც ხო უნდა ჩაიყაროს. გამოვალენ და სავარაუდოდ დაახლოებით საღამოს რა, 9-ზე ყველა ვარი ერთ სახლში უნდა იყოს წესით. ჯერჯერობით გზები თავისუფალია. ერთ-ერთ ანსამბლის წევრს შეექმნა პრობლემა საზღვარზე. გუშინ იოანე მეუბნეოდა და ჩვენი სკოლის დირექტორია. იმის მუსიკალური სკოლის ნინიკო. ოღონდ რა ვიცი რაში დაინახეს პრობლემა, ყველაფერს ვადა ჰქონდა ჩვეულებრივ და 6 თვეში გაცდიოდა პირადობას ვადა და ისო რო უკან არ დაბრუნდეო. ძლივს მერე ეხა იქიდან აქედან და გადაუშვეს გოგო. თორე მოუწევდათ მოტრიალება. სულ ყველას. იოანე თქო მანდ მინდა. უკვე მინდა რომ მანდ ვიყო გზა ეზარება. წავედი ეხა რა როგორ მიმაქვს. მაშინ უკვე წყალიც ასხია. აშკარად თქვენ ჯიბეში უნდა ჩაგისვათ და წავიდეთ. ცხელი კერძი მეც კი შევჭამდი ისე და რა თუ არ დავისხი. აქ ჯერ წავიდეთ ნინოს ვაჭამოთ საჭმელი. და ცოტა ხანი ტელეფონი დავდო სითბოში, თორე რა ვიცი, რაღაცა ვერ აქვს საქმე კარგად. ტელეფონმა დაიორთქლა. აი მე ფეხებს ვერ აქვს, რომ მზე გამოვიდა. მაგრამ ეხა ისევ წაკვდება. მე ხალათი უნდა გამეხატა და ეს ჩამოვქაჩე. აი მე აი ეხლა რო დავჯდები, რო ვიცი რომ ყველაფერს ნაჭამი აქვს, ნასვამი აქვს, სულ ყველაფერს აღარ გავტოკდები ფეჩიდან, ოღონდ მართლა. ჯერ ის ისაქნეს, გაირეცხოს და იქნებ იქამდე მოვიდეს წყალი და ხვალ ის საჭმელიც მაქვს მოსაფიქრებელი. ნინო, ყავისფერი ის რო დევ იქით უჯრებიანი სარკესთან, იმაზე არ დევ? მაშინ იქ შიგნით ნახე იმაზე. ბეჭდები რომ აქ. სარკესთან. მაგრად ცივა. აი მე ხა დაგემშვიდობებით. მომავალ ვიდეომდე. ეხლა ცოტა ხანი საჭმელზე უნდა ვიფიქრო. ყველი მაქვს მლაშე. ანუ მარილიანი რა, მარილ წყალშიც კარგად დევს და მაგით ხაჭაპური არ გამოვა, მაგრამ გუშინ როგორც გითხარით, კარტოფილი ჰქონდა მეთქი იქ რო ვჭამეთ და ძალიან გემრიელი იყო მეთქი, მასეთი რო გავაკეთო, ანუ კარტოფილი მომხარშო და მაგით გავაკეთო გულა. ეგეც შეიძლება თუ არ დამეზარა მართლა. დროშიც მაქვს, მოვზელე ხა ცომს და რა ვიცი, თუ არ დამეზარა გავაკეთებ რა. წამწვარი მაქვს ჩაბურული. წავედი ახლა..